ივანიშვილმა პოლიტიკაში შემოსვლისთანავე პირველად შეარჩია თანამებრძოლად. 4 წლის შემდეგ ივანიშვილის გუნდი 2016 არჩევნებზე მის გარეშე გადის. შესთავაზა დაეტოვებინა საკუთარი პოლიტიკური გუნდი, ქართულოცნებას ჩასდგომოდა სათავეში და მომავალ პარლამენტში ადგილი ისევ გარანტირებული ექნებოდა პირველი დეპუტატის სავარძელზე, მაგრამ მან უარი თქვა. 2012-ში ჩვენი ინფორმაციით ივანიშვილმა მას მოსთხოვა კოალიციაში ძმე ბერძენიშვილების გარეშე შესულიყო, მაგრამ ყოფილმა პრემიერმა მაშინაც უარი მიიღო. ეხლაც არჩია გუნდი და უარი თქვა გარანტირებულ პარლამენტის თავმჯდომარეობაზე. იცის თუ არა რა პოზიციაზე გაიღვიძებს უკვე 9 ოქტომბერს, როცა არჩევნები ჩატარებული იქნება? სახში წავა თუ მართლაც საკონსტიტუციო სასამართლოს ჩაუდგება სათავეში? მიიღო თუ არა მომავალ ხელისუფლებაში რაიმე თანამდებობის შეთავაზება, როცა ივანიშვილს უთხრა რომ ოცნებაში არ გადადიოდა და ოპოზიციაში მიდიოდა? რა რეაქცია ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს მის ოპოზიციაში გადასვლაზე? ყველაფერს, რაც ოცნების მხარდამჭერებს არ მოსწონდათ, რატომღაც ისე გამოდიოდა, რომ 4 წლის განმავლობაში სწორედ მის გუნდს აბრალებდნენ ხოლმე? კოაბიტაციასაც, ვერ ახდენილ სამართლიანობას, რაღაც ნაციონალური მოძრაობის მთავარ ოპოზიციურ ძალად გამოცხადებასაც და დასავლეთთან გარიგებებს. გადადის ოპოზიციაში, მაგრამ ალბათ თავად ყველაზე კარგად იცის, რომ ოცნების 4 წლიან მართლობაზე მას ზუსტად ისევე მოუწევს პასუხების გაცემა, როგორც ხვებს, რადგან ის ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე იყო და უმრავლესობაშია დღემდე მისი საპარლამენტო ფრაქციაც და მისი მინისტრებიც ამ წუთამდე მთავრობის კაბინეტში შედან. გუნდური დანაკარგის გარეშე გაიარა გზა ხელისუფლებიდან კვლავ ოპოზიციამდე ერთი კაცის გამოკლებით. რა გსათქმელი დღეს, როგორ შეელია ის ივანიშვილს და ივანიშვილი მას? ან სინამდვილეში ვინ ვის შეელია? რა იყო მთავარი წყალგამყოფი მასა და ოცნებას შორის? მისი პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა და მეუღლემ, თავდაცვის მინისტრმა, ჩვენთან ინტერვიუში განაცხადა, რომ მთავარი წყალგამყოფი ქართულ ოცნებასთან რესპუბლიკელებისთვის მურუსიძე აღმოჩნდა. რა სიტყვის დღეს, როგორ აფასებს ქართული ოცნების 4 წელს მთავარ მიღწევებს და შეცდომებს? ფიქრობს თუ არა, რომ ყოველთვის იყო ისეთი მებრძოლი, როგორიც უნდა ყოფილიყო და როგორადაც მას ოპოზიციაში იცნობდნენ? რა სიტყვის სასამართლოებზე, საარჩევნო დაწყებულ გამოძიებებზე, ქართული ოცნების ახალ გუნდზე, დემოკრატიაზე და ადამიანის უფლებებზე? დღეს ოცნების ვერ შესრულებულ დაპირებებზე, ივანიშვილზე, პრეზიდენტზე, რომელ პრემიერთან უფრო კომფორტულად მუშაობდა, ივანიშვილთან, ღარიბაშვილთან თუ კვირიკაშვილთან, და რომელი უფრო მეტად იყო მისი პარტნიორი ამ 4 წლის განმავლობაში? უწევდა თუ არა კომპრომისები იმის გამო, რომ ხელისუფლებაში იყო? რა შანსები აქვს ამ არჩევნებზე და იცის თუ არა ვინ ამზადებს ოცნება მის შემცვლად მომავალ პარლამენტში? რა აქვს პასუხი, როცა მასზე მუდმივად ეჭვიანობენ ხოლმე ყოფილ ხელისუფლებასთან რაღაც მოლაპარაკებებზე? ფიქრობს თუ არა, რომ საქართველოს ხავს დღეს პოლიტიკური პატიმრები, როგორც ამას ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, ან გნებავთ, როგორც აცხადებენ თავისუფალი დემოკრატები? მოკლედ, ბევრი კითხვა, რასაც მოვასწრებ. დღეს ჩემი სტუმარი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილია. მე მას ძალიან დიდ მადლობას გადაუხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის და შევეცდები, რომ ის შეკითხვები, რაზეც თქვენი პასუხები მეტნაკლებად გაიგო საზოგადოებამ, ჩემი შეკითხვები ოდნავ განსხვავებული იყოს, არ ვიცი რამდენად გამომივა. მადლობა ბატონო დათო. გამარჯობათ. გამარჯობათ. მიუხედავად ეს ყველაფერი მოკლე აქ ბატონო ინგა, ესე რა თქვენეთ, ესა მოკლე ტერმინი. კი, შევეცდები. მე გთავაზობ თანაკვე დავამთავროთ, იმიტომ რომ თქვენ შესანიშნავად მიმოიხილეთ ჩემი წარსული, დასახეთ მომავლის ალტერნატიული გზები, თუ მეგონი შეგვიძლია გავჩერდეთ. ან მეორე წინადადება მაქვს. დავრჩეთ 24 საათი ეთერში, იმიტომ რომ ყველა ამ თემას საჭიროა სერვისეული ჩასვლა. მე ყოველ შემთხვევაში შევეცდები. მიუღწეველი რესპონდენტი იყავით ბოლო პერიოდში და შევეცდები, რომ მივიღო ეს საინტერესო პასუხები. ბატონო დათო, პირველ რიგში მე მინდა აი ამ შეკითხვით დავიწყო. თუ იცით, სად გაიღვიძებთ 9 ოქტომბერს? ანუ უფრო სწორედ, რა პოზიციაზე გაიღვიძებთ? საქართველოში, თბილისში, საბურთალოზე, ჩემს საარჩევნო ოლქში, ბახტრიონზე, სადაც ვცხოვრობ, იქ გავიღვიძებ ნამდვილად. დარწმუნებული ვარ, გავიღვიძებ უკეთეს საქართველოში, იმიტომ რომ ეს არჩევნები ჩემი აზრით ქვეყანას წინ წაიყვანს. ამისთვის ძალიან ბევრი უნდა გავაკეთოთ ყველა, მეც, თქვენც და მომდევნებული ვართ ამისთვის.
Rachel Hebadanarchens, Sarchen or Shedegeps, the Dartsmanabulvarum, Viknebi, Armate Bultashoris, Respublican Party Akinabat Armate Bultashoris, Kamar Jubultashoris, Congratulate Ciprebi, Procente Vidas Shemdek, yes, I'm going to pro the Talibi. Naho Davelo Dota Tumza im rating, Epshiromelsats, Tweni, Opili, Coalitia, Tavis to Saketebda, Mucharum, Tweni Adgili, Carmoizebnebo, the Magram Shadesleba, Imito Matso, Mitratrom, Machine Jerkido, or Kondagats had the Bulirom, Mudio, the opposite. But I'm not going to be a Republican Party. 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 I'm not going Da am არჩევნებზე გადის ის გუნდი უკვე თქვენს გარეშე. Რეალურად რა აღმოჩნდა წყალგამყოფი რესპუბლიკელებსა და ქართულ ოცნებას შორის? Თინა ხიდაშევმა თავდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წყალგამყოფი იყო მურუსიძის თემა, სასამართლოების თემა. Მაინტერესებს პირველად როდის გადაწყვიტეთ, რომ თქვენ ოპოზიციაში უნდა წასულიყავთ? Trend Sabolo got with the Troma Marchionev, she party as Salcondomiro Monozillo, Ramodin Metusin, Martashi. Trend got out with the trunk party a cartulot numbers and coalition regime, she Ertatundago, Pasquis Gabloba, Quernis Political Momavalze, Oriata Statements List, October, November, she. Ta Viravit, Treni Archevanis, Treni Citris, Erdguli, Partner Eptanats, Cartwell Halftanats. Ara Ertel, Rodesat Sikoholme, Garkoli, critical moment of his Hadaswa process of Bistros, Nikoholme, Kitwa, Respublica Lebi Median, Respublica Lebi Dato, Ben Respublica Lebi Gaik Sevi, and that's a revolutionary because twist coin. Da, Viravit, Viravit, Tren, Koalicia, she, Gamorcheulat, Hmamarla, Mosaubre, Salkosaki Trebze. Konda kholme ganshoebuli pozitsiebis aparlamento ganxilobis dros. Konda kholme shertkhoebi rodsats ganshoebulat vazlevdit khmas an vaketebdit aktsentebs. Mes ratkomda iitsveuda zalyan bevr mitkvamotkmas da matchoris imasats rom ai respublikelebi toveben koalitsias. Me ara ertkhel ganvatsxade chemi partiis, chemi tanagundelebis sakhelit rom chven politikashi qopnisas Vart professionalebi. Da professionalebi ki professionalat ikcevian. Da sakves ar miatoveben kholme, mashin rodesats ragatsa patara metkineba an metsqineba, an ragats qvelaperi ise ar midis rogorc unda midiodes. Amitom chven davchit chveni sitqvis ertguli, koalitsiuri sistema chven movitanet bolomde da me am sitqvebis ar meshinia, khmamagla vambob diakh movitanet bolomde, imtom ro tu ara chveni mtsdelobats, kholod kartuli otsneba Bidzina Ivanishvili, an shemgom premieri Gharibashvili, premieri Kvirikashvili, chemi azrit am zalyan mdzime Tu ir svergaun ko abdeboda, čo je naru kavit tavari da tamkvani koalicijaši, magram vikavit zaliam nišnolovani komponenti, zaliam nišnolovan vitarebepši, kansak utrebi trodi sa stavljama. Kolozi intelektualuri nacili, kavit če ili ba, mitkma, kartuli ocnebis ciakši, ima vrči romeli cijida ik. Intelekti arcva sakda, čo je nze gacilebit ganatlebuli adamena vidu zandebijan ocnebaši, tumca politikuri gamocilebit, diah, Variareb, Vadastureb, politikuri gamocilebit, profesionalizmit, viqavit, albat, nu bunebrivia, imtom ro didi khania politikashi vart, chveni kolegebi shedarebit umeteso amadgani iqo akhali mosuli. Am sakmeshi, amtom chven konda gunduri tamashi, zalyan bevr rames vitandit, zalyan bevr rames chvengan itandren, magram iqo gatsnobierebuli aucilebloba ertad qopnis. Tumtsa, rodesats gachnda ukve horizontze momovali saparlamento archevnebi, ai ak ukve chven davitsqet fikri imaze I story amaze minda rom dagisvat ketqanot kven bzanet rom moiketsit rogorc profesionalebi da miudekit sakmes rogorc profesionalebi magram sanam sakmes miudgebi rogorc profesionali sanam daiqeb uprostored miigeb rame gadaqvetilebas politikuri gundi manamde ragats mizezi chndeba kho realurat ratom sheizleba dagetsqot fikri rom matan ertat qopiliqavit tu ara modit ese kikhavt pirdape es iqo tsamosula tkveni Tu esi ho gamoshveba tkveni koalitsiid. Es iqo tsiviluri gaqra, evropuli prologit da aziuri epilogit.
პროლოგი. მიტომ როდესაც აზიური ეპილოგი მაინტერესებს ახლა მაგას. ევროპული პროლოგში მე გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ძალიან ხმამაღლა გამოაცხადეთ პარტიებს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის თაობას. ეს იყო სწორედ ევროპული გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ინსტიტუტებს, პარტიებს უნდა გაგვეგზელებინა თანამშრომლობა და ასე წავსულიყავით წინ არჩევნებისკენ და არჩევნების შემდგომ. შემდგომ განვითარდა მოვლენები ქართულ ოცნებაშიც, რესპუბლიკურ პარტიაშიც, როდესაც გაჩნდა კითხვები, რომ ეს სწორი გადაწყვეტილება იყო თუ არ იყო სწორი გადაწყვეტილება და ნუ ბოლოში მივედით იქამდე, რომ როგორც ჩანს პარტიებს ერთმანეთი უკვე ასე ვთქვათ აღარ შეეძლოთ ერთად ყოფნა. ახლა ოცნებიდან რესპუბლიკელების ვერ ატანა ახალი ამბავი რომ არ არის ეს მოგეხსენებათ, მთელი ამ 5 წლის განმავლობაში ეს პროცესი იყო საკმაოდ მწვავე, თუმცა უმეტეს შემთხვევაში ეს შეboda შიგნით, ვინაიდან თავად ბიძინა ივანიშვილი და ყველა პრემიერი მას შემდგომ იყო დარწმუნებული იმაში, რომ ჩვენი ურთიერთობა იყო სასარგებლო ქვეყნისთვისაც, მისთვისაც, მათთვისაც. ივანიშვილმა ჩემი აზრით სწორი არჩევანი გააკეთა თავის დროზე, არა იმიტომ რომ რესპუბლიკელებს გვითხრა რომ ვოდივით თანამშრომლოთო, მე ზუსტად იგივეს ვამბობ თავისუფალ დემოკრატებზე, მე ამბძანა რომ შევქმნი პარტიას და რესპუბლიკელებთან, თავისუფალ დემოკრატებთან ერთად გავაკეთებ ამას, ამას, ამას. ეს იყო ჩემი აზრით სწორი ხედვა, მაგრამ შემდგომ მოვლენები ისე განვითარდა, რომ მთავარი პროექტი, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ხალხს დაპირდა, ეს იყო პარტია ქართული ოცნების შექმნა. მაგრამ ამ პროცესში აშკარად, ალბათ იმიტომ რომ სახელმწიფო ტვირთმა მეტი დრო და ენერგია წაიღო ივანიშვილისაც, ღარიბაშვილისაც და სხვებისაც, ვინც პარტიის სათავეებში იყვნენ, აშკარად პარტიამ ვერ შეიძინა ბოლომდე თავისი იდეოლოგიური სახე, ერთიანობა. ეს რთულიც იყო. ახლა მე აღარ მინდა ამაზე დეტალებში ჩასვლა, რატო იყო რთული, იმიტომ რომ სააკაშვილის ძინავამდე შეკრებილი ლაშქრიდან ორგანიზებული და ერთიანი ხედვის პარტიის შექმნა არ იყო რთული, არ იყო ამარტივი ამოცანა. ჯამში მივედით იქამდე, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ ცალკე არჩევნებში მონაწილეობა. თუმცა ამის მერე აზიური ეპილოგი იმ კონტექსში ვახსენე, რომ ევროპა ეს არის ინსტიტუტების ასე ვთქვათ ასპარეზი, სადაც პერსონები, ადამიანები ახერხებენ კანონებში საკუთარი უნებების მოქცევას, საკუთარი სურვილების, პარტიები ურთიერთობენ ერთმანეთთან, გუნდური თამაშია. აზია აქ ჩვენ უფრო ვახასიათებს მომწონს, არ მომწონს, აი შენ მომწონხარ, ის არ მომწონს, მოდი ვიმეგობროთ, ვიზმაკაცოთ და ასე წავიყვანოთ ქვეყანა წინ. უფრო ამან იმძლავრა, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ სრულად აშკარად განაცხადა, რომ მას სურს ერთპარტიული მართველობა მომავალში. ანუ რეალურად ეს იყო ქართული ოცნების გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ცალკე გასულიყვნენ. არა, არა, ცალკე გასულაზე მე მოგახსენებ, ცალკე გასულა ცალკე იყო. მესმის, მაგრამ ანუ მათგან წამოსული იყო. ცალკე გასულა, ჩვენ მაშინ გადავწყვიტეთ, როდესაც ჩვენმა პარტნიორებმა გადაწყვიტეს, რომ არაფერი არ ხდებოდა, როდესაც რესპუბლიკელებზე განხორციელდა მასირებული შეტევა მედიით, პოლიტიკოსების მხრიდან, სამართალდამცავი ორგანოებისგან და ვისგან არ გინდათ. ანუ თოფაძე, მეჭიაო უამრავი საქმე რესპუბლიკელებს ლიდერებს. როდესაც ჩვენ დავსვით საკითხი, რომ ეს მეგობრებო სადვარც, ანუ თუ სტრატეგიული პარტნიორები ვართ, უნდა ვიპარტნიოროთ და ვითანამშრომლოთ არსში საკითხების და არა სხვა სხვა საქმეში. მაგრამ რაც შეეხება უკვე ბოლო მოვლენებს, როდესაც ამ დღეებში ჩვენ გავაკეთეთ განცხადებები, აქ ვამბობ, რომ ეს იყო აზიური ეპილოგი, თუმცა ეს არ არის დასასრული. მოდის არჩევნები, ამ არჩევნებზე რესპუბლიკური პარტია მიიღებს ჩემი აზრით საკმარის ხარდაჭერას იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამაც და სხვამაც კვლავ გადახედოს იმ რეალობას, რაც იქნება, და მე არ გამორიცხარო ჩვენ ისევ მოვძებნით ერთმანეთს მომავალ პარლამენტში. კოალიციაში. კოალიციაში. კოალიციაში, მრავალპარტიულ კოალიციაში. ეს არის ჩემი აზრით, ჩვენი აზრით, ჩვენი რწმენით ამ ქვეყნისთვის აუცილებელი მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ ამ ქვეყანაში ერთპარტიული სუპერუმრავლესობები, რომლებიც ეფექტურნი იყვნენ როგორც რაღაც საქმეების კარგად კეთებაში, ისე რაღაც საქმეებში ტრაგიკული შეცდომების დაშვებაში. ჩვენ ვიყავით ჩვენი ხედვების ერთგული, რჩებით ერთგული და მე მგონი რომ ამიტომ დაგუჭერს ხარ სამურჩეველი, იმიტომ რომ ყველა ეტაპზე, ყველა ეპოქაში ჩვენ ვაკეთებდით აქცენტებს სახელმწიფოს გაძლიერებაზე, პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღებაზე. ჩვენ არ გავქცეულვართ პასუხისმგებლობას არც ოპოზიციაში, როდესაც გვირთყავდნენ
ვიდექით ყველა წინახაზე და ჩვენს გვირთავდნენ, როდესაც შრომის საშუალება გაჩნდა სახელმწიფო სისტემაში, სწორედ ოცნებასთან, კონსერვატორებთან, ფორუმთან, ჩვენთან ერთად, ჩვენ ვიყავით წინა მრეწველებთან და კიდევ არ ამგამორჩეს, თავისუფალ დემოკრატებთან სანამის საშუალება იყო. ვიყავით წინახაზე, ვიყავით ცოტა, ვაკეთებდით ბევრს, ვიყავით ცოტა, ჩანდით ბევრი, ეს შესაძლოა აღიზიანებდა კოლეგებსაც, ჩვენს არ ვიცი ოპონენტებსაც საზოგადოებაში. ეს ყოველთვის ასე იყო და ყოველთვის ასე იქნება. არა იმიტომ რომ ჩვენ ვართ რაღაც განსაკუთრებული, არამედ იმიტომ რომ ჩვენ ვართ პროფესიონალები პოლიტიკაში, ჩვენ შემთხვევით არ შემოგვივლია ამ საქმეში და ხვალ არჩევნებში ამ შედეგის გამო თუ იმ შედეგის გამო არ ვაპირებთ რამე სხვა საქმეებში წასვლას, ბიზნესში თუ სხვა საპატიო საქმეებში. ჩვენ გვაქვს ხედვა, ჩვენ გვაქვს წმენა, ჩვენ გვაქვს იდეოლოგია, რომელზეც დღეს ერთმა ჩემმა კოლეგამ პირდაპირ ბატონმა ზაქარია კუცნაშვილმა, რომელიც ძალიან საინტერესო და გამრჯე პოლიტიკოსი და პარლამენტარია, დღეს განაცხადა, რომ რესპუბლიკელების ნიშა საქართველოში არ არსებობსო. რატომ ვიცითო, რომ მე სოციალისტიო ვიყავიო, მაგრამ ახლა უკვეო რესპუბლიკელი ვარო, იმიტომ რომ მათი იდეები გავითავისებ, ყველაფერი ესო აღარ არისო რესპუბლიკელების ექსკლუზივიო და აღარ არის ნიშაო. მინდა მიმართო ზაქარიას, რომ მან კი გაითავისა ეს იდეები და სოციალისტობიდან ლიბერალობამდე მოაღწია, ასე ვთქვათ, მაგრამ დარჩა ამ ქვეყანაში ხალხი, რომელთანაც ჩვენ გვაქვს სამუშაო და ვიმუშაო. ნახოთ, ამას უკვე რა ოქტომბერი აჭვა. ჩვენ ყოველთვის კიდევ მეორებ. კი ბატონო. ჩვენი პრინციპულობით, ჩვენი იდეებით, ჩვენი ესე ვთქვათ ეკლიანობითაც, იმიტომ რომ ეკლიანი თუ არ ხარ, ძალიან რთულია გაუმკლავდე იმ შემოტევებს, იმ სიბინძურეს პირდაპირ ვიტყვი, რაც ჩვენს მიმართ სულ მოედინებოდა და კიდე წამოვა ალბათ, მაგრამ ჩვენ ვართ საჭირო ქართულ პოლიტიკაში, ეს დაინახა საზოგადოებამ. კიდევ მეორე ოცნება შექმნა ივანიშვილმა, თუ კი რამე კარგი გაკეთდა და ხალხი კარგს ხედავს, ეს არის პირველ რიგში უდიდესი და არ ვიცი რამდენი 80-რამდენი პროცენტიც იქნებათ. ეს არის ივანიშვილის და მისი გუნდის დამსახურება, მაგრამ ჩვენ რაც შეგვეძლო შევიტანეთ სერიოზული წვლილი საერთაშორისო ურთიერთობებში, უსაფრთხოების გამტკიცებაში, თავისუფლებების დამკვიდრებაში, დემოკრატიული პრინციპების ამაღლებაში და სტანდარტების ამაღლებაში, პარლამენტარიზმის სტანდარტების აწევაში, ძალიან ბევრ სხვა მიმართულებით და მე ვიტყოდი რომ ვიყავით აუცილებელი კომპონენტი ამ სისტემის და ვიქნებით მზად მომავალშიც. ოპოზიციაში თუ ხელისუფლებაში ვიყოთ წინახაზე, ვაკეთოთ სახელმწიფო საქმე. სამთვეში არჩევნები, თქვენ ახლა ბძანეთ რომ ჩვენი წვლილი შექონდაო, რასაკვირველია. პარლამენტის თავმჯდომარე, მთავრობაში, მინისტრთა კაბინეტში მინისტრები, საკუთარი ფრაქცია, მაგრამ მე მინდა რომ თქვენ გადახსენოთ ერთი თქვენი ნათქვამი ინტერვიუდან. მე მქონია შემთხვევები, როცა მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება უცნობებიათ აქ. არ მქონია შემთხვევა, როცა პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად კვალიფიცირებული ორი ფაქტობრივი და ანალიტიკური მასალა მიგვიღია. როცა ჩვენ ამას გვეუბნება ჯერ კიდევ მოქმედი პარლამენტის თავმჯდომარე, ანუ მე როგორც ჟურნალისტმა მაქვს თუ არა რომ დაგისვათ ასეთი კითხვა, ანუ გიწევდა თქვენ ისეთ გადაწყვეტილებებზე ხელის მოწერა, იმიტომ რომ გუნდს სჭირდებოდა, იმიტომ რომ კოალიცია სჭირდებოდა, რაზეც თქვენ არც იცოდით წინასწარ, რომ ეს გადაწყვეტილება უნდა მიღებულიყო? ჩვენ გვიწევდა ძალიან ბევრი პრობლემასთან გამკლავება და ის ფაქტი, რომ თავად ჩვენც ვიყავით ხელისუფლებაში, არნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო გუნდი იყო უკვე სრულყოფილი. ჩვენ ქონდა ძალიან ბევრი პრობლემა, ჩვენ ქონდა პირველი მცდელობა საქართველოში კოალიციური მმართველობის დამკვიდრების, საქართველოში მსგავსი რამ არ ყოფილა არასოდეს. საქართველოში კოალიციური მაგვარი მართველობა დამყარდა 1990 წლის პირველი არჩევნების შემდეგ და სამწუხაროდ მან გასტანა სულ 6 თვე და მაშინდელი გვალიმაგიდის კოალიციის წევრში და პოლიტიკური ჯგუფები 6 თვეში უკვე უფრო მალე 4 თვეში 5 თვეში 31 მარტის ადგილობრივ არჩევნებზე უკვე შიდა დაპირისპირებაში იყვნენ და სამწუხაროდ ამ დაპირისპირება მიგვიყვანა იქამდე. ჩვენ საქართველოში პირველად დავამკვიდრეთ ის, რაც არის ამ ქვეყნის მომავალი. ეს არის მრავალპარტიული კოალიციური სისტემა, რომელმაც უნდა იფუნქციონირებს. ხო, მაგრამ ეს ღარიბაშვილის ნათქვამი. როცა ირაკლი ღარიბაშვილი იყო პრემიერი და მოდით მე გავიმეორებ შეკითხვას, ანუ იყო რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები, რა გადაწყვეტილებები იყო, რაც თქვენთვის არ იყო ცნობილი, მაგრამ იძულებული იყავით რომ ამ გადაწყვეტილების მონაწილე რომ გამხდარიყავით?
პოლიტიკური გადაწყვეტილებები უნდა მიიღებოდეს პოლიტიკური მაგიდის გარშემო. Თია ხდებოდა ხოლმე, როდესაც ყველა მონაწილე ამ მაგიდის არ ვიყავით საქმის კურსში ამა თუ იმ გადაწყვეტილების. ამ ტიპის საკითხებში ჩვენ გვქონია ძალიან ბევრი შიდა, ასე ვთქვათ, საუბარი, გარკვევა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ გვინდოდა ამ ყველაფრის ინსტიტუციონალიზაცია, ჩვენ გვინდოდა და მომავალში შევეცდებით ამას, რომ საპარლამენტო მართველობა გულისხმობდეს იმას, რასაც უნდა გულისხმობდეს და საპარლამენტო მართველობის დროს პრემიერ-მინისტრები კვირაში მინიმუმ ერთ დღეს ატარებენ პარლამენტში, საპარლამენტო ტრიბუნაზე და ის მეორეთ მოსვლა რო გავს ხოლმე ჩვენს შემთხვევაში თავრობის მოსვლა პარლამენტში და პრემიერის მოსვლა და ოპოზიციაც ასეა მომართულო იმ დღეს უნდა არ ვიცი დაიღვარო სისხლი იქ პოლიტიკური სისხლი ეს უბედურება სხვაგან პრემიერს ეს უბედურება უნდა დასრულდეს მე მოხარული ვარ რომ კვირიკაშვილი ამ საკითხებში გაცილებით ასე ვთქვათ ახლოს არის იმ ხედვებთან, რომელიც ჩვენ გვქონდა, თუმცა საპარლამენტო საქმიანობა ეს მოკლე ხანმა მის პრემიერობისას არ მოგვცა საშუალება ყველაფრის განვითარების. მოკლედ, მე მის თქვა მინდა, რომ მე რა მომწონს პოლიტიკაში, ეს კი არ უნდა კეთდებოდეს. ის უნდა კეთდებოდეს, რასაც კონსტიტუცია ითვალისწინებს და ამ შემთხვევაში მთავრობის ანგარიშვალდებულება პარლამენტთან მაგალითად უნდა გულისხმობდეს იმას, რომ მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხები სწორედ პარლამენტის ტრიბუნიდან უნდა ხდებოდეს. და ხანდახან იყო, რომ ეს არ ხდებოდა თქვენ ისა და ბევრი სხვა რამე. კვირიკაშვილი შემთხვევაში თითქმის აღარ იყო. ვინ იყო თქვენი ყველაზე კარგი პარტნიორი, რომელი პრემიერი გამოიცვალეთ სამი პრემიერი? უფრო სწორედ მესამეა ეხლა ივანიშვილი, ღარიბაშვილი, რომელთან თუ არ ვწდები არ ქონდათ მაინც და მაინც რბილი ურთიერთობები და კვირიკაშვილი არც რაიმე მწვავე ურთიერთობები ქონია, მაგრამ ახლა თუ სამს ახლა პარტნიორობა მეტად შევძელით ივანიშვილთან. შესაძლოა იმიტომ, რომ ორგანულად ოპოზიციური ერთი წელი გადაება მერე იმ მომდევნო ერთ წელს. ეს იყო ძალიან რთული ერთი წელი, შეგახსენებთ იმ ერთ წელს განმავლობაში კიდე ერთი კაცი იჯდა სხვა შენობაში, წინა პრეზიდენტი ბატონი სააკაშვილი. იმ პერიოდში კონსტიტუციურად ძალაუფლება ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელში იყო. შეგახსენებთ, რომ ძალაუფლება პრემიერის ხელში გადმოვიდა 2013 წლის ბოლოდან, როდესაც ივანიშვილი უკვე წავიდა. ანუ ჩვენ ქონდა რეალობა, როდესაც ერთი მხრივ იყო დე ფაქტო ხელისუფალი ივანიშვილი, იქეთ იყო დე იურე პრეზიდენტი ხელისუფალი, რომელსაც მთელად ძალაუფლება ჰქონდა. ეს ორი ადამიანი სულ ორჯერ შეხვდა ერთმანეთს ამ ერთი წლის განმავლობაში და ნუ ახლა მე რამდენი ესე ვთქვათ უკაცრავ ჟარგონისთვის და რეისი მიწევდა ერთი სასახლიდან მეორეში, ანუ ერთი ადმინისტრაციიდან მეორეში. შეხვდებოდით მაშინ თქვენ სააკაშვილს, ანუ ხშირად მიწევდა ერთი და მეორეში? ზოგჯერ, მაგრამ ადმინისტრაცია ის დონეზე ძალიან ხშირად, იმიტომ რომ უამრავი საკითხი იყო, იქ კანონზე ხელმოწერა ვეტო. ანუ საჭიროება თუ იყო, ეს ყველა საჯარო იყო, ეს შეხვედრა, სხვა შეხვედრა მასთან არ ქონდა. ბატონო დავით, ამიტომ იმ პერიოდში მე ის თქვა მინდა, ვიძინა ივანიშვილი იყო პრემიერი და ჩვენ ოცნებამ დაიწყეთ ძალიან სერიოზული საქმეების კეთება. იქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემები გასავლელი, ისე რომ ქვეყანა იმ არჩევნებიდან გამოსული ქვეყანა უკვე სადმე უპსკრულისპირას არ აღმოჩენილიყო, იმიტომ რომ იყო ძალიან ბევრი ხიფათი ამისი. ამისი დრო ჯერ კიდე არ არის, როცა ყველაფერი ითქმება ალბათ, რა ისი თავიდან აცილება ხერხდებოდა იმ დღეებში და იმ თვეებში და პარტნიორობაც იყო ძალიან ჭიდრო და ძალიან კარგი. მე ისევ გავიმეორებ ახლა, რომ ის პარტნიორობა რომ გაგრძელებულიყო კიდევ ერთი წელი მინიმუმ, ანუ უკვე პრეზიდენტ მარგველაშვილის გაპრეზიდენტების შემდეგ ივანიშვილი პრემიერ-მინისტრად რომ დარჩენილიყო, მე დარწმუნებული ვარ, რომ გაკეთდებოდა, აი ცოტათი მეტი კი არა, ორჯერ შესაძლოა სამჯერ მეტი ამ ქვეყანაში ინსტიტუციური ასე ვთქვათ გარემოს გაუმჯობესებისთვის და ძალიან ბევრი სხვა რამისთვის. მარგველაშვილთან მართლები არიან რესპუბლიკელები? უფრო სწორედ ეხა მესამე პირში რატო ვსვამ ამ კითხვას, მართლები ხართ? ისე ხომ არ გამოგივიდათ კოალიციის ლიდერებს, რომ გიორგი მარგველაშვილი მას მერე რაც ბიძინა ივანიშვილმა გასწია გვერდზე, პირდაპირ თქვა, აღარ ელაპარაკებოდა, გიორგი მარგველაშვილი დატოვეთ მარტო? ასე გამოიხატა ჩვენგან, თუ გაიხსენებთ რაიმეს მარგველაშვილი? აი მაგალითად ერთი გამახსენდება, უბრალოდ როდესაც პრეზიდენტი მოდიოდა პარლამენტში და მთავრობის არც ერთი წევრი და რესპუბლიკელებს არა, რესპუბლიკელებს მე გეკითხებით, როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ, მარტო ხომ არ დატოვეთ? აი დაუშვა და დაიწყეთ კითხვა იმით, რომ რესპუბლიკელებმა ო ზოგადად ანაგერ ხართო თქვენო და უსუფაშვილიო და მარგველაშვილთან მართ მართალი ხარ თუ არაო? თუ ვინმესთან მართალი ვარ ცხოვრებაში? არის ინგა გრიგოლია და გიორგი მარგველაშვილი.
Չեմთან კი შეიძლება, მაგრამ ანუ რა შეიძლება? თქვენთან შეიძლება სხვაგანაც არ შეიძლება. არა, რას გულისხმობ, მაგალითად იყავით თქვენ პარლამენტის თავმჯდომარე, მოდის პრეზიდენტი ქვეყნის, რომელსაც აღარ ელაპარაკება არაფორმალური მარტივი ამბავი. პარლამენტის თავმჯდომარე ყოველ ჩამოსვლაზე. არა, შეიძლება მთავრობა პარლამენტის თავმჯდომარე შეძლო თუ არა, ის ყოველ ჩამოსვლაზე ყოფილიყო. არა, პარლამენტის თავმჯდომარეს რაც შეეძლო, ის კეთდებოდა. მის ყოველ ჩამოსვლაზე პარლამენტის თავმჯდომარე მას ხვდებოდა ისე როგორც უნდა დახვედროდა, აცილებდა ისე როგორც უნდა გაეცილებინა. ქონდა იმ ტიპის ურთიერთობა რაც უნდა ქონოდა და ეს ყოველთვის ასე იყო. და კარგი ურთიერთობები ბოლომდე შეინარჩუნეთ? პოლიტიკურად კარგი, მაგას გულისხმობ და არა მეგობრულს ასე. მე უკეთეს ვერ წარმოვიდგენ, არც ვისურვებ, იმიტომ რომ პრეზიდენტი პრეზიდენტია, პარლამენტის თავმჯდომარე პარლამენტის თავმჯდომარეა, პრეზიდენტს შესაძლოა თავკეულ საკითხებზე კონდეს თავისი ხედვები. მე მაგალითად ძალიან გულზე მომხვდა და ახლა ბათუმში ავცდით, მე გუშინ წამოვედი, ვერ ვნახებ ადონი გიორგი ბათუმში, რო ჩამოავცილოთ ნახავ, იმიტომ რომ ძალიან გულზე მომხვდა მისი პრესამსახურის ხელმძღვანელის პრესპიკერის სიტყვები, რომ პრეზიდენტს აღარ ყავს მოკავშირეები არც უბრალესობაშიო, არც უმცირესობაშიო სასამართლოებთან დაკავშირებით და წარმოვიდგინე უცებ მეფე ლირი, ესე ყველას გამიტოვებული მოწყენილი, მე მინდა ვუთხრა მას, რომ მას ყავს მოკავშირეები ყოველთვის, როდესაც აქვს ასე ვთქვათ იმ ტიპის მოსაზრებები, რაც ქონდა მაგალითად სასამართლოების შესახებ მესამე ტალღის რეფორმასთან დაკავშირებით. სანამ თვითონ დამირეკა მკითხა რა ხდება, იმიტომ რომ ერთით არ ყავდა მას წარმომადგენელი პარლამენტში და შესაძლო არ იყოს საქმის გულში. მე ძალიან ბევრი ვეცადე რომ ეს კანონი ბოლომდე მისულიყო, მაგრამ მოხსენებელი არისო, უმრავლესობაში არისო ხმები, ამიტომ არ გამოვიდა გამბავი. ახლა მას ქონდა იდეა რომ რიგარეშეს ხლომა ხო არ მოვიწიოთ და მივიღოთ ეს კანონი, მაგრამ რიგარეშეს ხლომაც ისევ აქ ერთი კაცი ერთ პარლამენტის თავმჯდომარეს პრეზიდენტი ვერ მოიყვანს ამ ხალხს თავის ადგილს. ასე რომ ასე არ არის საქმე, თუმცა არც ისეა ხშირად საქმე, როგორც კომენტატორები თუ ექსპერტები თუ სხვა წარმოაჩენენ ხოლმე. ამიტომ ამ არჩევნებზე ჩვენი კონკურენტია ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, თავისუფალი დემოკრატები, კიდე სხვა პარტიები. ასე რომ ამ არჩევნებში მე პრეზიდენტთან მექნება ურთიერთობა როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს, ის სამსახურებრივი ურთიერთობები რაც უნდა მქონდეს, სხვა უფრო სიღრმისეულ პოლიტიკურ თუ სხვა საკითხებზე ამჯერად ვეთქვი. კარგი, ბატონო დავით, მოდით მე რეკლამას გამოვაცხადებ ეთერში. რეკლამის შემდეგ მინდა გკითხოთ ასეთი რამ, რატომ უთხარით უარი ივანიშვილს, როდესაც მან გითხრათ, რომ თქვენ გარანტირებული გექნებოდათ პარლამენტის თავმჯდომარეობა. ანუ გუნდის გამო თუ ისევ რაღაც აი ამ პრინციპების გამო, რომელზეც თქვენ საუბრობთ და რეკლამის შემდეგ უნდა მივიღოთ თქვენი ეს პასუხი და ბოლოს როდის ნახეთ ივანიშვილი და მან ხომ არ მიიღო ეს უარი, მაგალითად რეალურად ხომ არ გაბრაზდა იქ. მან ჩვენ ვიცით მისი გაბრაზება, მაგველაშვილზე საუბრობდით. ბაშინ მე რეკლამამდე გიპასუხებს თუ ამ ხალხს. კარგი, მიპასუხე და რეკლამამდე გავუსვა. რეკლამის შემდეგ ჩვენ საუბრობთ უკვე რა რეაქცია ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს, როცა უსუფაშვილმა 1-2012-ში უთხრა უარი, რომ ბერძე ტყუილის ნაწილი და მაგიტომ ინდა ესე უკვე მე რამდენად თქვით და რეკლამის საშუალებისას ივანიშვილს არც ერთ ეტაპზე, არც ერთ ეტაპზე 2012-ში, 13-ში, 14-ში, 15-ში არ ყოფილა საუბარი იმაზე, რომ ვინმეს გარეშე რესპუბლიკურ პარტიას ან მე გამეგზელებინა ურთიერთობა. ეს ასე არ იყო. ბევრი სხვა საკითხი ქონია და ასთან სხვადასხვაობა და კამათიც და ბიძინა ივანიშვილთან კამათი ძალიან საინტერესო, ესე ვთქვა. მოყვება კამათში როგორია? ძალიან კარგი მოკამათია, ძალიან კარგი დებატიორია, ასე ვთქვა, ასე რომ თუ გექნებათ საშუალება მე გირჩევთ ჩაერთოთ ამ დებატებში. მოკლედ, ბევრ რამეზე ქონია ასთან სხვადასხვაობა, მაგრამ ის რომ პარტიიდან ვინმე წავიდეს და ვინმე დარჩეს, ასეთ რამ არ ყოფილა. შეიძლება არასწორი იყო ინფორმაცია, რომელიც მე მქონდა. ყველაფერი ბრალდება მას, ყველაფერი მისი ბრალია შეიძლება ბევრი ამ ქვეყანაში, რაც მოხდა ბოლო 5 წელიწადში, მაგრამ ეს არ ყოფილა. კარგი. მოკლედ, ივანიშვილის რეაქცია, როდესაც მიიღო თქვენგან უარი, ეხლა რომ დაგეტოვებინათ, რესპუბლიკური პარტია და ოცნების ლიდერი გამხდარიყავით, დაუბრუნდები ძალიან მალე რეკლამის შემდეგ. საინტერესო რესპონდენტი ყავს ჩვენ აშკარად სტუდიაში და სხვა მოლოდინი მეც მქონია. მალე ვართ ეთერში. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე პასუხობს დღის ამბების შეკითხვებს. მაშასე ბატონო დავით, რა რეაქცია ჰქონდა ივანიშვილს, როდესაც თქვენ უთხრით, რომ არა, არ დატოვებთ რესპუბლიკურ პარტიას და გარანტირებულ თანამდებობაზე ეუბნებით უარს?
Kideu minda gavi meoro ro es ari qo pirveli shemtkhova ro sats chveni azreb ertmanets ar daemtkhova amiton ara mgonia rom ak raime gansakutrebuli ganztebi da asu vtkhat daskunebi iqopili qan chemgan an misgan ну ის ალბათ თulis რომ შევწდი მე ვთვლი რომ მე ვარ მართალი რატო გუნდურობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე საქმეს არ გააკეთებდი დაუშვა მოდით ეს თემა იქნება კი ბატონო ზათ ვარ კიდე ვისაუბრო თუმცა არ მინდა ამაზე ვისაუბრო ძალიან ბევრი იმიტომ რომ ყველაფერი რაც იყო წარსულში არის საინტერესო იმდენად რამდენადაც გამოგვადგება მომავალში. მომავალი არის წინ, არის არჩევნები, არის წინასაარჩევნო კამპანია, ჩვენ ამ საარჩევნო კამპანიაში რესპუბლიკელები მოსახლეობას დაუდასტურებთ, დავანახებთ, რომ ჩვენ ვართ სანდოძალა, ჩვენ ხმა უნდა მოგცენ, ჩვენ მხარი უნდა დაგუჭირონ და ამიტომ მზადვარ ყველა კითხვას გავცე პასუხი წარსულზეც. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ვითარებას, რატომ არა და ვერა? მე ერთი მხრივ მესმის სურვილი ქართული ოცნების რომ პარტია თუ გუნდი იყოს ძლიერი პარტიული სახელისუფლებო და მე რაც შემეძლო მეც და ჩემმა კოლეგებმაც გავაკეთეთ ამისთვის რომ ამ 4 წლის განმავლობაში უფრო სწორად 5 წლის განმავლობაში ოპოზიციური ერთსაც მივათვლი დიახ ეს ჩვენი გუნდი ყოფილიყო ძლიერი მაგრამ ჩვენ თვლით ისევ კიდევ იქიდან გამომდინარე რომ პროფესიონალურად უდგებით ამ საქმეს რომ პოლიტიკური ცხოვრება უნდა ითვალისწინებდეს გარკვეულ კანონზომიერებას. გავიგეთ, არის პოლიტიკური ცხოვრება, ეს არის პოლიტიკური პარტიების, პოლიტიკური ცხოვრება არის პოლიტიკური პარტიების საქმე და არა პოლიტიკური პარტიის საქმე. მე მესმის მათი სურვილი და მივესალმები ქართულოცნებაში ავტორიტეტული კვალიფიციური სახეების გამოჩენას და კიდევ მეც და ეს იქნება კარგი. ჩვენ რესპუბლიკელები ვთვლით, რომ ამ ქვეყანას როგორ ჭირდება უკეთესი გზები, უკეთესი სამუშაო, ბევრი მეტი სამუშაო ადგილი, უკეთესი სოციალური დაცვის სისტემა, უკეთესი უსაფრთხოების სისტემა, უკეთესი მედია გარემო. ასევე ჭირდება უკეთესი პოლიტიკური სისტემა. და სანამ პოლიტიკური სისტემა არ იქნება უკეთესი, მაშინ ჩვენი მცდელობები, რომ კარგი გზები დავაგოთ, მეტი ყურძენი მოვიყვანოთ, მეტი სამუშაო ადგილი შევქმნათ, იქნება ფუჭი ან მოკლევადიანი ძროებითი მიღწევები. პოლიტიკურ სისტემას ჭირდება პოლიტიკური მოთამაშეები, რომლებიც ერთმანეთთან კონკურენციაში წაიყვანენ ქვეყანას წინ. ეს არის შეცდომა, ეს არის რაღაცა გარკვეული ილუზია, რომ ეფექტური ერთი პარტია ქვეყანას გადაახტუნებს წინ. ამ გადახტომებში ჩვენ ძალიან ხშირად ვიჩეხებოდით უფსკრულში. ამიტომ ჩემი მხრიდან იმაზე საუბარი რომ ჩვენ მზად ვართ პოლიტიკური პარტნიორობისთვის, პატარა რესპუბლიკური პარტია და დიდი ოცნება. პატარა, მაგრამ შეკრული და გამოცდილი და პოლიტიკურ პროცესშისთვის მზად მყოფი პოლიტიკური ძალა რესპუბლიკური პარტია და ამ პროცესში შემოსული ძალიან ბევრი კარგი საქმის გამკეთებელი, მაგრამ ჯერ კიდევ ფორმირების პროცესში მყოფი პარტია ქართული ოცნება. ეს არის პირველი ნაწილი, რატომ ვერა და არა. მეორე. გემიდან პირველი გადამხდარი კაპიტანი, როდესაც ეკიპაჟი განსაცდელშია. არა მარტო ამ თავის ეკიპაჟთან არის სამი დღემშიოთ თავმოჭრილი. არამედ სხვა გემის კაპიტანადაც არ გამოდგება. და რა თუ კაპიტნად, ლოცმანად და მეორე კაპიტნადაც არ გამოდგება. ამიტომ ახლა რესპუბლიკური პარტიიდან წასული უსუფაშვილი, პარტიიდან რომელიც შეიქმნა, აი როდესაც შეიქმნა და არ მინდა ძალიან შორს წასვლა ისტორიებში და რა დროს შეიქმნა, როგორ შეიქმნა, რა განსაცდელებში საბჭოთა პერიოდში. პარტია, რომლის წევრთა 90% აი იმ გაუსაძლისი 9 წლის განმავლობაში. მე პირადად და ჩემს მეგობრებს ყავს ერთად შეკრებილი, დავდგარი ვართ ერთად, გავლილი გვაქვს ციხეები, საკნები, ცემატყეპა, დამცირება, სამსახურიდან გაგდება, უბედურებები. აი ეს ყველაფერი ერთად გვაქვს გავლილი, მე ამ პარტიის ხელმძღვანელი ვიყავი 6 წლის განმავლობაში. ამ ხალხს ჩემი იმედი ჰქონდა აი მომძიმეს ვითარებაში და უძლებდა უამრავ რამეს. მე ახლა რბილი სავარძლით აქედან წასული სხვაგან ვინ ვარ, პოლიტიკოსი ვარ? მომეწონა ძალიან. ამიტომ მე უჩვეულოა ცოტა ქართული პოლიტიკური რეალობისთვის და უნდა გიქცეს. ეს მე არ მინდა რომ გავიგოთ მხოლოდ მორალური მხრიდან. მე ის მხოლოდ პოლიტიკური მხრიდან შევხედოთ. ამის გამკეთებელი უსუფაშვილი ოცნებაში თუ არ ვიცი სხვაგან მისული, რისი გამკეთებელია? თუ ვინმეს უნდა ვარ, რა ვიცი, რჩევლად, კი ბატონო, რჩევები, სადაც შემიძლია, თუ ვინმეს უნდა ვარ
რაღაცა საქმის კეთებლად, მაგრამ კიდევ მეორე, ეს არის უკვე გუშინდელი დღე. მე ამის გამო არ ვძრახავ და მე არ საყვედურობ არავის, რომ ეს როგორ მოვიდა თავში ვინმეს. მე მესმის იქედან გადანახული სამყარო ამ კონკრეტულ ნაწილში, მაგრამ მე მგონი ჩვენ ერთმანეთს აუხსენით ყველაფერი და ვაგრძელებთ ცხოვრებას როგორ კონკურენტულ გარემოში. ჩვენ რჩებით გულშემატკივარნი ყველა იმ საქმის, რაც ერთად დავიწყეთ, ვიქნები გულშემატკივარი ქართული ოცნების იმისთვის, რომ ის ჩამოყალიბდეს, შედგეს როგორც სტაბილური, მძლავრი პარტია. ჩვენ მზად ვართ მათთან კონკურენციისთვის საარჩევნო პერიოდში, არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე მზად ვიქნებით ოპონირებისთვისაც და თანამშრომლებისთვისაც. დაჭირდება კოალიციური მთავრობა. ბევრი ვარაუდობს, რომ იქნება გარდაუვალიო. მოკლედ მითხარით თქვენი აზრი. ფიქრობთ, რომ კოალიციური მთავრობა არის გარდაუვალი და რომ საკონსტიტუციო უმრავლესობას ვერ აიღებს და ვერც უმრავლესობას ოცნება? მე მგონია, რომ კოალიციური მთავრობა არის გარდაუვალი, ამიტომ მე ძალიან მინდა, რომ მომავალ პარლამენტში იყოს იმის შესაძლებლობა, რომ შეიქმნას დასავლური ღირებულებების ერთგული, პროევროპული, დემოკრატიული, თავისუფლების ერთგული, ქვეყნის წინ წაყვანის შემძლე პოლიტიკური ძალების კონფიგურაცია. მე არ მინდა, რომ მომავალ პარლამენტში რამე სხვაგვარად იყოს. მე არ მინდა, თქვა პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ მისი აზრით კოალიციური მთავრობა არის გარდაუვალი, ანუ ოცნება ვერ მოვა იმ უმრავლესობით, რის იმედიც აქვს. გადავიდეთ ახლა თავისუფალ ცურვაში, წინა საარჩევნო კამპანია უკვე. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი ხელისუფლება იქნება კოალიციური. მადლობა, მიღებულია თქვენი პასუხი. ბატონო დავით, კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ, მინდა ყოველ შემთხვევაში მოვასწრო რამოდენიმე. ერთი, ოცნებამ, რასაც ვერ მიაღწია, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, რასაც ერქვა ეს გაცემული უხვი დაპირებების ყველაზე მთავარი სამართლიანობის აღდგენა, ხშირ შემთხვევაში თქვენ ჩემგან არ გაიგებთ ამას პირველად, ბრალდებოდათ სულ თქვენ, რომ კოაბიტაცია არის რესპუბლიკელების ბრალი, რომ რესპუბლიკელები არიან ამერიკის აგენტები, დასავლეთის აგენტები, მათ მოახვიეს თავზე ოცნებას, ბიზნეს არ უნდა და მაგრამ რესპუბლიკელებმა აიძულეს და იმიტომ ვერ აღდგა სამართლიანობა. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ არჩევნებზე ოცნებისგან ჩვენ შეიძლება უცებ მოვისმინოთ მსგავსი ტიპის პასუხები და ბრალდებებიც ისმოდა თქვენივე კოალიციის ზოგიერთი ლიდერის? აი, ესე იგი, თუ ამას მოვისმენ მათგან, მაშინ უპასუხებ კიდეც. იმიტომ რომ მე ამას გამოვრიცხავ, რომ ეს მოვისმინო ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, გამოვრიცხავ, რომ ეს მოვისმინო გიორგი კვირიკაშვილის მხრიდან, იმ ადამიანების მხრიდან, ვინც ბოლო პერიოდში კვირიკაშვილი და მანამდე ივანიშვილი იყო საქმის კურსში, ყველა იმ პროცესში და მოვლენაში, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. ახლა დანარჩენები, ვინ რა საუბრობს, ის ხალხი, რომელიც არც მაშინ უთანაგრძნობდა ბიძინა ივანიშვილის თუ რესპუბლიკელების იდეებს იმის თაობაზე, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სვლა ნატოსკენ, იმის თაობაზე, რომ ჩვენ უნდა დავამკვიდროთ თავისუფლებები, ისინი არ თანაუგრძნობდნენ რესპუბლიკელების და ივანიშვილის თუ ივანიშვილის და რესპუბლიკელების ხედვას, რომ ჩვენ უნდა მიგვეღო ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა, რომ ჩვენ უნდა დავასრულოთ ამ ქვეყანაში ის ატმოსფერო, რომელიც ხშირად ასე თვალშისაცემია ანტიდისკრიმინაციულმა კანონმა განსაკუთრებით დემონიზაცია გაამძაფრა რესპუბლიკური პარტიის და ამიტომ გეკითხებით ჩვენ რესპუბლიკურ პარტიას. რესპუბლიკურ პარტია იყო ამ პროცესების ავანგარდში, მაგრამ ჩვენ ამას მარტო ვერ გავაკეთებდით, რომ არ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ლიდერების მხარდაჭერა. კიდევ მეორე, ოცნების მთელი დანარჩენი ნაწილი რა ბაზა იყო ხოლმე შეხედულების, მე არ ვიცი. მაგრამ აგერ ფაქტია, ახლა გიორგი კვირიკაშვილი რესპუბლიკელმა მოიყვანეს პრემიერ-მინისტრად და მე გიორგი კვირიკაშვილმა გიორგი კვირიკაშვილზე უკვე დაწყებულია შეტევა. მაგალითად, იგივე თამაზ მეჭიაურმა თქვა, რომ კვირიკაშვილი უკვე ახალი გუნდის მოყვანით ცდილობს, რომ წინა ხელისუფლებას გადააბაროსო დღევანდელი მართვის სანამ. ამიტომ მოდი ეს ამბები თავად გაარკვიონ შიგნით. კარგი, დავანებოთ თავი გაარკვიონ ოცნებელებმა. თავად გაარკვიონ ეს ყველაფერი. რესპუბლიკური პარტია ოცნება კოალიციაში ყოფნისას იყო ზუსტად იმ იდეების ერთგული და პრინციპების, რომლისაც ვიყავით 5 წლის წინ, 7 წლის წინ, 9 წლის წინ, 15 წლის წინ. ვინც 15 დღის წინ და 15 თვის წინ გაიღვიძა და პოლიტიკაში მოვიდა და ფიქრობდა, რომ ივანიშვილთან ერთად, არ ვიცი, მისთვის საოცნობო ქვეყანას ააშენებდა, ჩაბნელებულს, ჩაკეტილს, სადაც ესე იგი მთელი მსოფლიო არასწორ გზაზეა და მარტო ჩვენ ვართ ესე იგი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ო, ახლა მათ თავს მეჩადონ. არის არაფორმალური მართველი ამ ქვეყნის, ბიძინა ივანიშვილი? ბიძინა ივანიშვილი არის. საუბრობთ, რომ აი თუნდაც მან შემოგთავაზათ გადასვლა იქ. მე თქვენ ესე იგი კიდე ქაბატონო ინგა, თქვენი მთელი ხიბლი
როგორც ჟურნალისტის იმაშია, რომ ესე იგი იმდეჯერ იტყვით ხოლმე კითხვაში აზრს, რომ ესე იგი უკვე ითვლება, რომ ესე იგი ეს ასე. ა მე როგორ მომახვედ თავს ვარ, შეიძლება არა მაყურებელს. მე ამ თემაზე საუბარი მქონდა გიორგი კვირიკაშვილთან, რა თემაზე ჩვენ საუბრობდით. მე არ ვთვლი, რომ ივანიშვილი არ იყო საქმის კურსში. ერთხელ საუბრისას მანაც ასე ვთქვათ, მითხრამს გავსი რამ, მაგრამ ეს ასე არ არის და განსაკუთრებით ბოლექსში ეს ასე არ არის, რომ მოგეთქვით. იყო კვირიკაშვილი, მაგრამ ივანიშვილი არის საქმის. მე რესპუბლიკურ პარტიაზე გელაპარაკებით, რესპუბლიკური პარტია არის იმ პრინციპების ერთგული და გააგრძელებს ამას ჩვენ ყოველ კონკრეტულ ვითარებაში. შევეცდებით მაქსიმალური სარგებელი მოუტანოთ ამ ქვეყანას. ჩვენ თვლიდით, რომ 2023 წლებში შევარნაძის მმართველობა ქვეყანაში იყო დასასრულებელი და მიხეილ სააკაშვილთან ერთად ჩვენ ამ ამოცანას ერთად ვასრულებდით. როდესაც ნახეთ, რომ არასწორად წავიდა გზა სააკაშვილის მხრიდან, ჩვენ მალევე დავტოვეთ თიქაურობა. კოალიციაში ჩვენ ივანიშვილთან ერთად სააკაშვილის რეჟიმის შეცვლა გვინდოდა. ჩვენ ამას ვთილობდით ბევრი წლის განმავლობაში, ბოლო ერთი წლის განმავლობაში 2012 წელს არჩევნებამდე გამოჩნდა დომინანტი ფიგურა, წამყვანი ძალა ივანიშვილი, ასე რომ ჩვენი გზა გავაგრძელეთ მასთან ერთად. ეს 4 წელი ჩვენ მოვახერხეთ ერთად ყოფნა. ჩვენ მოვახერხეთ, ეს არ იყო ყოველთვის კომფორტული, ყოველთვის სასიამოვნო, ყოველთვის ასე ვთქვათ და პირიქით, ეს იყო ძალიან მძიმე შრომა. ბოლო თვეებში რაც უკვე სრულიად საჯარო გახდა კოალიციის შიგნით არსებული ვითარება, ცალკეული პიროვნებების და ცალკეული პიროვნებების თითებზე თუ დავითვლით ახლა ჯამში, ვის აღმოაჩნდა სრულიად განსხვავებული ხედვები. ეს ადამიანები ყოველთვის იქ იყვნენ. ამ ადამიანებთან ურთიერთობა დიახ ვიწევდა და მიწევდა მეც, დარწმუნებით, შეგონებით, იმიტომ რომ ჩვენ და გაგვეყვანა ბოლომდე. ბევრი უკმაყოფილო დარჩა იმითი, რომ 2014 წელს, როდესაც თავისუფალი დემოკრატები წავიდნენ კოალიციიდან, ჩვენც რატომ მაშინ ვერ გავყვებით მათ და ამით არ დავანგრიეთ კოალიცია. დიახ, მაშინ ჩვენი გასვლით კოალიცია აღმოჩნდებოდა უმძიმეს ვითარებაში. ჩვენ ეს არ გავაკეთეთ, იმიტომ რომ ამ ქვეყანას კიდევ კრიზისები და უბედურები არ ჭირდებოდა. ფიქრია, შეიძლება არ გააკეთეთ, მაგრამ აი თქვენთვის გუნდი, პოლიტიკური გუნდი თქვენი არც ერთხელ არ მდგარ ხართ ესე ბეწვის ხიძე წავიდეთ, ხომ არ ჯობია რომ წავიდეთ და 2014 წლის 2014 წლის სექტემბერში, აგვისტო-სექტემბერში მე საკმაოდ ვრცელი და ძალიან დეტალური წერილით მივმართე კოალიციას, რომ რა იყო შესაძლებელი და გასაკეთებელი, თორე მივდიოდით ცუდი ამბებისკენ. ეს იყო ადგილობრივი არჩევნების შემდგომი ეპოქა. არა, ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი რამ იყო შესაძლებელი, მაგრამ მოვლენები განვითარდა სხვა მიმართულებით. განვითარდა იქით, რომ თავისუფალი დემოკრატების წასვლა მოყვა იმ პროცესს და იმ ვითარებაში უკვე ჩვენი წასვლაც ეს ნიშნავდა სახელმწიფო სისტემის კრიზისს. განსაკუთრებით შემატკივრობდით თავისუფალ დემოკრატებს, ანუ აი როგორც თუნდაც კოალიციის თანამოაზრეებს, ოდესღაც არა, რას გეკითხებით, ანუ ოდესაც ისინი გავიდნენ, იფიქრეთ თუ არა, რომ დიდი ძალა დააკლდა კოალიციას? ეხლა რო ვთქვა, რომ ასე ვიფიქრე, მე შეიძლება მაყურებელს მოეჩვენოს, რომ პირველად ვამბობ ამას. ჩემი კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით, მოყოლებული პირველი დღიდან დღემდე, იწყებოდა და მთავრდებოდა სიტყვებით, სამწუხაროდ ეს მოხდა. ამითი დასუსტდა კოალიცია. ეს არ იყო კარგი ნაბიჯი და ასე შემდეგ. ეხლა მე ძალიან ბევრი რამ ვიცი მოგეხსენებათ შიდა ამბებიდან. მე არ ვაპირებ ახლა გადავიდო ფეხი ფეხზე და დავიწყო იმან ყველაფრის მოყოლა, ასე იყო, ისე იყო, იმანეს თქვა, ამანეს თქვა და ასე შემდეგ. თუმცა იმას კი გეტყვით, რომ დიახ, ამ 4 წლის განმავლობაში მე ვიყავი არა იმდენად ქვეყნის პირველი კანონმდებელი და პარლამენტის თავმჯდომარე, არამედ გაგიკვირდებათ და ქვეყნის პირველი მეხანძრე. მეხანძრე, რომელიც ცდილობდა ამის ჩაქრობას, ეს არის მნიშვნელოვანი, ეს არის სწორი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენთან ქვეყანაში პოლიტიკაში, არა მარტო პოლიტიკაში, ესე იგი, ხუთ წუთში ადამიანები ამთავრებენ ურთიერთობებს ძალიან სწრაფად და მალე. ამიტომ ძალიან ბევრი ვეცადეთ ამისთვის და მომავალშიც ჩემი პერსონალური როლი, რესპუბლიკელების როლი იქნება გამთლიანების. ეს გამთლიანება და საზოგადოების ერთობა, რომელიც ყველა პარტიის ლოზუნგია, ეს უნდა რეალობაში დაასტურო პარტიებმა, იმიტომ რომ როგორც კი ადამიანები ერთმანეთს მტრებად დაისახავენ, რომელიც უნდა გაანადგურო პირველში პოლიტიკოსები, ეს ნიშნავს იმას, რომ მათი ხარდამჭერების, ესე იგი, არ ვიცი, 20000 აქეთ და 60000 იქეთ, ან 200000 აქეთ და 100000 იქეთ,
შედიან სამკუთო სასიცოცხლო ბრძოლაში. ეს საზოგადოებას ვერასოდეს ვერ გაამთლიანებს. ამიტომ დიახ, მე ვცდილობდი არ გაღვივებულიყო კონფლიქტი იქეთ ამ ლიდერსა და იმ ლიდერს შორის, იმ ლიდერსა და ამ ლიდერსა, იმ პრეზიდენტსა და ამ პრემიერს შორის. ეს არის აუცილებელი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფუნქცია და ეს როლი არის ისევე აუცილებელი პოლიტიკურ ცხოვრებაში, როგორც აი მეორე როა, ესე იგი, რო ეწევიან და მე გადავული ყველას. ბატონო დათო, ერთ კითხვას დაგისვა თუ შეიძლება. თავისუფალ დემოკრატებზე ვსაუბრობდით ახლა. მე მაინტერესებს თქვენი პასუხი ამ კითხვაზე. დღეს ყავს თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური პატიმრები? დავიწყოთ თავისუფალი დემოკრატების საპროტესტო აქციებიდან გამომდინარე ამ შეკითხვაზე თქვენი პასუხის მიღება. ისინი ფიქრობდნენ, რომ ხუთი ადამიანი, რომლებიც სხვათა შორის თავდაცვის მინისტრმა თავის დროზე აღადგინა სამსახურში, თავდაცვის სამინისტროს ყოფილი ხუთი თანამშრომელი არიან ბიძინა ივანიშვილის პირადი პოლიტიკური პატიმრები. რას ფიქრობთ თქვენ? მე არ მგონია, რომ ჩვენ ქვეყანაში ყავს პოლიტიკური პატიმრები. პოლიტიკური პატიმრები იმ აზრით და იმ გაგებით, რაც ერთადერთი გაგება აქვს ამ ცნებას, ეს არ არის ესეთი, თქო, ხელწამოსაკრავი ცნება. პოლიტიკური პატიმრები არიან ადამიანები, რომლებიც პოლიტიკური შეხედულებების გამო და მეტი არაფრის გამო არიან საპატიმროში. ან პოლიტიკური ანგარიშწორების, როგორც ალასანიას მიაჩნია. მაგრამ ხო, შეხედულების გამო და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ ჩვენი მართლმსაჯულების სისტემა, ჩვენი სამართალდამცავი სისტემა ჯერ კიდევ არის ძალიან შორს იმ სტანდარტისგან, რომელიც არათუ იმ ევროპაშია, არამედ იმისგან, რაც საქართველოში შესაძლებელია და ძალიან ბევრი რამეა შესაძლებელი, ძალიან ბევრი რამეა, რაც ხშირად აღძრავს ხოლმე კითხვებს, მაგრამ მე ვერ მივდივარ და არ მივდივარ იქამდე, რომ ჩვენ ყავს პოლიტიკური პატიმრები. რაც შეეხება პირად და პერსონალურ პატიმრებს და ასე შემდეგ, მე მინდა, რომ როგორმე ეს ეპოქა ამ ქვეყანაში დავასრულოთ, როგორც ის თუ ვინმე პირადად ვინმე ასე ვთქვათ პატიმრობას დაუპირებს, ისევე ის, რომ ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში ამ ურთიერთმიმართებაში ვიყოთ. ეს არის აქედან 2 წუთია, თუ არც არის 2 წუთი დარჩენილი იქამდე, რომ ისევ საქართველოს, არ ვიცი, გამსახურდიას გარეშე, სააკაშვილის გარეშე, შევარნაძის გარეშე, ეხლა ივანიშვილის გარეშე და ვაგზელებ და ვაგზელებ და ვაგზელებ. შესანიშნავი სლოგანები იყო დათო ბერძენიშვილია, მაგის დიდო სტატი. აჭარა აბაშიძის გარეშე, საქართველოს შევარნაძის, ხო, შევარნაძის გარეშე. რესპუბლიკელებმა იმიტომ გეუბნებით, რომ გამოცდილება შევიძინეთ ძალიან ბევრ რამეში, მათ შორის გარეშეების ნაწილშიც. და დიახ, ჩვენც რესპუბლიკებს მივედით იმ დასკვნამდე, რომ ამ გარეშეებით, როცა ვამბობთ მაგალითად, არ ვიცი, საქართველოს ივანიშვილის გარეშე, ჩვენ ამით ასობით ათას ქართველს ვეუბნებით საქართველოს თქვენს გარეშე. და მე ეს ასობით ათასი ადამიანიდან 100-იც რომ გაბრაზდეს ისე, როგორც ბრაზდებიან ხალხი და გადმოდიან აქეთ შეტევაზე, ვიქნებით მუდმივად ამ უბედურებაში. ამიტომ ჩვენი უნდა მოვასწრო და უნდა ნაციონალები, ნაციონალთან დაკავშირებით პოლიტიკური პატიმრები, ასე მიაჩნიათ თქვენს ყოველას ქართული ოცნების მიერ აღიარებულ მთავარ ოპოზიციურ ძალას, ნაციონალურ მოძრაობას? ნაციონალურ მოძრაობას ძალიან ბევრი რამ სხვაგვარად მიაჩნდა წლების განმავლობაში და ახლაც არ მიკვისო სხვაგვარად მიაჩნიათ ეს ყველაფერი წლების განმავლობაში. მე არ მიკვის ნაციონალურ მოძრაობას, რომ ეს ასე მიაჩნია. იმიტომ რომ თავად იყო იმ ყველაფრის მომსწრე, შემომქმედი, თანამონაწილე და ახლა როგორ წარმოგიდგენიათ, ადგება ეს ხალხი და იტყვის, რომ უი, ესენი, ესე ღირსები იყვნენ, რომ დასჭილი იყვნენო? რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის, მაგრამ მე კიდევ მეორებ. მე ერთ-ერთ ბრალდებად ჩემი კოლეგა ოცნებიდან იმას მდებდნენ ხოლმე, რატო გაქვს ნორმალური ურთიერთობა ნაციონალებთან? იმე პარლამენტში. ხო, ეს იყო, რომ აი იმათან ლაპარაკობდა უსუფაშვილი, ჩუმად ლაპარაკობენ რესპუბლიკელები და ნაციონალები. არა, დაკითხულიც გექნება. რო ესე იგი და ბაქრაძე შეხვდაო ჩუმათო და ესე იგი დათო ბაქრაძე და დათო უსუფაშვილი ერთ შენობაში მუშაობთ. 4 წელია უკვე, თუ მე არ იცის. და იმ შენობაში ხან, ესე იგი, დათო ბაქრაძეს ხვდები და ხან დათო საგანელიძეს ხვდებოდი და ხან ხვდებს. რატო გამახსენდა საგანელიძე? გამარეთო მომენტად. ეთქვა მომენტად, რა არ ვიცი. და ამიტომ ეს შეხვედრები და ურთიერთობა იყო სრულიად აუცილებელი. მე არ დამვიწყებია არც ერთი აი ეს წამი. პერსონალად მე რო განვიცდია, ეს კი ეს არაუშავს. აი ჩემს თანამებრძოლებს რაც განვიცდიათ იმ რეპრესიების დროს. და მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ძალიან ბევრმა ძალიან მშვენივრად იცოდა ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ. ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ, დავსაჯოთ დამნაშავეები კანონის მიერ ინდივიდუალურად და გავაგრძელოთ ცხოვრება. დამნაშავე უნდა იყოს ციხეში, რესპუბლიკელიც
Ոցնեմի ծարոմադգենելիս է նացիոնալի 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 ծարոմադգենելիս է նացիոնալ Միգի սայրթոդած մերոբիդան գադավիդես արդ սարճամոսիաշի։ Սակետ խես մոսամարդլ է չեմ եիքնեմ, դույթոն մուրուսից եիքնեմ, դո սխոյբ եխա, աղար չամող ուղեմ, ռախ դեպա, ռասասամարդլո սիստեմ ագուս, մաշի ռատո գամոդիոդիտ մտելի օպոզիթիա, դա ռատո մագևդիտ ամ գախ լիդեր էպտան թուն, թարովի սարոմադգին էպտան, արմին դա դետալ էպսի չասլ այմ տորը իսև դա իսև սասամարդլոս է խեպասակմ է դա սասամարդլոս է սավուբարի, խվելազ է ուպրոր ձիմ է թեմա, չեմ թյս պիրադատ սաջարոս իվ Հաց ուպրո մեծ շեիցլեպ վիտխույի ծաջարոտ, միտ ուպրո էցեմա ավտորիտետի սասամարդլու էպիս, ավտորիտացեմ ուլի մոսամարդլիստու, սասամարդլոս պերգամութանել կատացխոյտել էպիս նամոգիտելուակիտելու Ձեզմետի խմավուրիստա աժիտիր էպիս գարեշ է, մագրամ ես ուերտել, ամիտով ամբով, մե վաղիար էպ, ռոմ ես իկո էրտերթի թեմա, ռոմ էրշից ռեսպուբլիկ էլ մա վեր մովախերխետ, իմ տիպիս կատաց� Դավիցքև իուստիցիս ումաղլեսի սապճոս կոմպլեկտացիիտ։ Հոտեսաց իուստիցիս ումաղլեսի սապճոս ծեղրեպս նիշնավդիտ պարլամենչի, դա ինտերեսև ուլ պիրեպս ախսոտես, ես գիյա ես մասալեպի, շեկ մոտիվիրեբուլի դա մոբիլիզեբուլի ռեպորմեպս է, ես վերջև ձելիտ մաշին, չույն վերջև ձելիտ, ուզեն այս ասամարդլոս դա կոմպլեկտ է բա իմ մոսամարդլի է բիտրոմելսաց պրեզիտետիկ թավազոտ դա խոլմ է, ախլծ Չույն ուկե գիտխարիտ, վերշև ձելից մեսամետ ավղիս ծոդեպուլի կանոնիս բոլոմ դեմ իղվանա, ռոմելից ձալիան բեվրի ուկե կոմպրոմիսևիս շետեգի իղոդա, բեվրա մեզ է ծավետի, թիմիստույսրոմ միգվեղոդամ, Ես իչ եմ թխոյովի իխոր, ոմ էրսից չույն արկոն դա արձ կադամցխոյտի իխմա դա արձ դամբլոկավի իխմա։ Կարգետ, մե ունդա մովասվոյերթիք իխմա դա ունդա դաղեմ շտովոտ։ Դիախ է թախվեմիտրով Երդի ոտսիոտեց լիս մեր է, արիքն է բացուդի չայիցո ամանտիա, կաների դոտ ծխոր է բաս, թան ես է եգի բաթումշի, զգույս պիրզ է դա, ես այու գոնիս, ես է կանոնիս գոնս չացուդ է, դա ես է եգի իխո ասետ կանմարտոյ Չեր արվիքրով, ոտսիոտեց լիսմեր է, թու ոմի խետև, ոտսիոտեց լիսմեր է, թու ես եգի շեսրուլ դեպա, ես տքոյնի էխլարածտքույ թետերշիվ, նախոտը սուլ բոլոս, տքոյնի օպոնենտ է, բիկսախ է դուրով են, իմդենի կիտխոյին կոնդադա վեր
მაჟორიტარებთან დაკავშირებით. ანუ ის რასაც იბრძოდა. საარჩევნოზე? საარჩევნო. აბა, მოდი გავარჩიეთ. რამდენი წუთი გვაქვს? არ გვაქვს 2 წუთი. აღარ გვაქვს. აბა, მაშინ. მოდი ამ თემაზე ძალიან დეტალურში ვისაუბროთ. ან გლებავთ მოიყვანეთ აქ ის ხალხი, ვინც ამაზე მელაპარაკება, რომ პრინციპები დავთმე და იმათ რა დათმეს და სადამდე მიგვიყვანეს, რომ ახლაც ეს სისტემა გვაქვს, რითიც ვატარებთ და მომავალში ამარჩევნების შემდეგაც, რომ ეს სისტემა გვქონდეს. მაშინ სხვა დროს და ასე შემდეგ და რა იყო ჩემი გეგმა და ჩემი ხვეწნამუდარა ყველა იმ პოლიტიკური ძალის მიმართ, რომელიც ახლა ესე იგი ვაივიში არის და ასე შემდეგ. მეორე, რა იყო ჭეშმარიტი მიზანი და ამოცანა ზოგიერთი მათგანის, ახლა არ დავასახელებისო, მოიყვანეთ და ვილაპარაკოთ. ასე არაა საქმე, ესე იგი პრინციპები დათმესო. ვილაპარაკოთ პრინციპებზე ნებისმიერთან. ესე იგი ადამიანები, რომლებიც სანამ მაგალითად ივანიშვილთან სიამტკივლობაში იყო ვიღაცა, გინდ პოლიტიკოსი, გინდ ექსპერტი, ესე იგი ყველაფერი იყო კარგად. როცა მას გაუჩნდა პრობლემები, ხო, აი იმ დღიდან 2015 წლის 7 ივნისიდან რესპუბლიკელები უპრინციპოები გახდნენ. რატო? იმიტომ რომ დავრჩით კოალიციაში. თუ ვიღაცა წავიდა, ეგრე არ არის. ცხოვრება არ იზომება იმითი, მე ვინ როდის რა მიქნა და მითხრა. ამიტომ ცოტა პასუხისგებლები ვიყოთ ჩვენს ყველაფერზე. წარსულზეც, ქმედებებზეც, განცხადებებზეც ნებისმიერი მოიყვანეთ აქ და ვილაპარაკოთ პრინციპებზე. ძალიან კარგი პრინციპების და ღირებულების ერთგულებაზე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ესე იცის ხოლმე დავით უსუფაშვილმა, როცა გადაწყვეტს, რომ მოგცეს ინტერვიუ, ყოველთვის საინტერესო გამოდის ხოლმე. მადლობა ბატონო დათო. მე წარმატებას გისურვებთ, ერთ შევახსენებ მაყურებელს, რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ გადაწყვიტა ამარჩევნებში კენჭი მაჟორიტარად იყაროს საბურთალოზე. საბურთალოზე და მეკითხებიან რომელ საბურთალოზე? ხო, ესე. აი ესეც, ესე იგი ამ საარჩევნო სისტემის რეფორმის ამბავი. საბურთალოც კი ბევრი გვაქვს, უკვე ხედავთ? აი დემოკრატია. იმ საბურთალოზე სადაც ვცხოვრობ, ესა ბახტრიონი დონიძის ნაწილი და შემოგარენ. ეხლა გამორჩეული არ გამინაცხენდა, ერთო მარტო ბახტრიონი და დონიძე ვახსენე. იქ კიდე ბევრი ძალიან საინტერესო ქუჩაა და ყველა. დიდი მადლობა. მოკლედ ვეღარ ველევი, მაგრამ უნდა დავემშვიდობო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი იყო დღის ამბების სტუმარი. მე მას წარმატებას ვუსურებ. თქვენ კი გადაგიხდით მადლობას, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ერთმანეთს ხვდებით ორშაბათს 2-ზე, 4-ზე და 7-ზე. ახლა კი პირდაპირ ეთერს ნინო ჟიჟილაშვილს ვუთმობ მთავარი თემით და მთავარი სტუმრებით. ნახვამდის.